Edle განკრეული ღამეს ვიფსკარში იმას მიმოავლეთ თასოს გადასული გონი ესამყარო პოეტს დაიმსგავსა ისე შეშლილია როგორც მისი სული ყველგან ქაოსია თავსაც სადღაც კარგავ ზაფხულ შერეული ხდება დეკემბერი დაქანსული გუნდს მწვანე დედამიწა სერდის ქუდი ხურავს ოღონდ ჩემი ფერი შუმად ნელაგდება ჩემი წამება და მივალ მამაოსთან იქნებ მაზიარი უკვე მიმთავრდება ჩემი ცხოვრების გზა თითქოს სიცოცხლე მაქვს ის აზრიანი Așa, cortend. Așa Vasalie. Chemoat podesavite. Așa, მეგობრებო, გლოსავთ ამდენ შობა ხაზებიდან სპარტმა სიკეთე ბედნიერება და ყოველივე კარგი მოუნაგროს. ჩვენს ოჯახებს, ჩვენს ფამილებს, თითოეულ ჩვენთანაც და რა ვიცი, მართლაც ყოფილიყოს ეცეჭარი გამორჩეული ჩვენთანაც. და მიშუბრო ქართული პოეზიის, ქართული სიტყვის, ქართული წერილობისთვის. მინდა ვიდრე ჩემს უდიდეს აპას, აბუას მოეფერებოდე ჩემს ოქროკაც. მანამდე მინდა ერთი კარგი და ძალიან საინტერესო სასიხარულო ინფორმაცია გამსხოთ, რომ 3 დღეა მართლაც შოკში ვარ, რომ წავიკითხებ. ესე მომეცა ბედნიერება, რომ გავსწავლოდი სრულყოფილად ასე ვთქვათ და ერთად მოქცეულ საულ ხობალიას პოეზიას. მე წაკითხული მქონდა მისი ლექსები ცალკე და მაგრამ რედაქტორებულად ერთად მოქცეულად მართლა თემატურად დალაგებული წაკითხული მქონდა, რა თქმა უნდა, წაკითხული არ მქონდა. წაკითხული მქონდა მისი იდეური რომანის სტუმარი, ან წაკითხული არ მქონდა მისი წარუმული წერილები, მისი ესეები. მე დავჭი გააბნეული. ესე იგი ჩვენ არ ვისწოდით ამ კაც და ისე უსწრობა წავიდა ამ ქვეყნიდან. მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ჩემს ბატონ ედემს და კიდევ ვამბობ, რომ მე ჩვენ მართლაც შეუცდომელი პოეტი წავიდა ამ ქვეყნიდან. შეუცდომელი ძალიან დიდი და ძალიან სერიოზული სიტყვის ოსტატი. როგორიც ასე იყო მე და ბატონი, რა ქვია, ედემი ხშირად ნახულობდი დავდითხო ბატონი ცალკე მე ერთად მივდიოდით ხოლმე ერთ ასევე მის თანასწორ პოეტთან და სულ კიდევ გულდახაზა ჩემს ზალიღო დაიწყო, რა ქვია, მისი წამოწევა წინ აპოლო ადონიასი და ასე რამოდენიმე ასეთი ადამიანები წავიდა ჩვენ ამ ქვეყნიდან მოფერების გარეშე, მოოფერებლად სიყვარულის გარეშე ვერ შევძელით რომ მართლაც რიგიანი და წონადი სიტყვა შეგვეწია მათი შემოქმედებისთვის და მათი ცხოვრებისთვის. მართლა ღირსეული და საოცარი ადამიანები. განსაკუთრებით პირველი ლექსი, რომელიც შეტანილია წიგნში ბატონო ედემ, ეს არის საოცრება რა, გაუგნებული დავჭი. ეს არის საოცრება, ეს სად გადადის ეს კაცი, თუ სად მიდის სივრცის მიღმა მიდის საოცარ რაღაცებს აკეთებს. არის ახალი დაარქვეს. მადლობა დიდი ამისთვის. ხობალია მოიგო, იმიტომ ვიესი ჩემს აღზრდება ფასემეთ. მე მინდა ჩემს უსაყვარ ადამიანს მოეფერო, მის სულს მოეფერო. მართლაც ბატონი ალიო იყო ჩემი მასწავლებელი, ჩემი უსაყვარლესი ადამიანი. მე სიმართლე გითხრათ, ლექსის წერა მე თამამძახია პირდაპირ რომ მეცდეს. მე ბატონი ალიოს მე დაუახლოვდი სულ მეგრუნოვან პოეტს, მან მასწავლა და მისმა პოეზია მასწავლა, მისი პოეზიით მოიხიბლე მეგრული პოეზიით. თქვენ იცით რომ ანზაული იყო დაასინოდნენ უნივერსიტეტში ყველგან. როცა 1000 არ ვიტყვი მას არ გამორდები და მეც რიგია პასუხს ვერ ცემდი, იმიტომ რომ მეც არ ვიყავი მზად. მეც არ ვიცოდი, მეც ვერ ვექრებოდი ჩემს ებას და მიმაშთა ეს ჩვეულებრივად მაპატიოს ჩემმა წინაპრებმა და ჩემმა ენამ მაპატიოს საოცარმა მეგრულმა, ეს მიმაშთა ჩვეულებრივად საოჯახო ორღობის ენად და მე თვითონ არ მქონდა ეს აკმულიერი, მაგრამ როცა მე ვისწავლე მეგრული, თანდათან ჩაუღმავდი მეგრულს, ანუ მეგრულში რომ შევედი შიგნით და კარი გავაღე, საოცარი რამები ნახე და ამის პირველად ვიტყვი რომ ეს იყო ჩემი ბატონი ალიოს დამსახურება, ამ საოცარი ადამიანის. აქ დიდებულად ისაუბრა და კლასიკური ფორმაციის მომხაზა ჩვენმა ზალმა ის მიმართულებელი რევიზიაცელი მისი პოეტური თემაშობანი რა საოცარ რამებს აკეთებს ხოლმე ის მეგრულ ლექსში და ერთი განსაც მინდა გავუსვა ხაზი რომ ხორიალეს რაც შეეხება. ბეჟან კელანავას ხორიალე იყო ასეთი კარგი ლექსოგრაფი, კარგი ბიჭი, სხვადასხვა და ხორიალე ბეჟან კელანავას აქვს რამე ან რისამე დაავადება. ანუ ხორიალე
ესე იგი და ამაზე მიდიო დავა. ბატონო? ხურვება. ხო, აი ესე ჟანკელანავას. ამაზე წავიდა დავა, სერიოზული ბოლო შეიკრიბნენ ინსტიტუტში, მახსოვს მათ და სხვადასხვა ძალიან წყალი სიტყვა მაშინ ჩვენმა მერაჩუხუამ და ყველამ ერთად ისაუბრეს ძალიან სერიოზულად და ბოლოს ერთ სიტყვაზე არ იყო, მაგრამ 12 სიტყვაზე იყო საუბარი განსაკუთრებულად ღრმა სიტყვაზე და 12-ვე შემთხვევაში მართალი გამოდგა ჩვენი ბატონი ალიო, იმიტომ ის ძალიან მართალი კაცი იყო. ის არასდროს არ ეპოთინებოდა იმას, რაც არ იცოდა. არასდროს არ გადადიოდა ზღვარს. თქვენ ვერ ნახავთ მის ლექსიკონში რამე ესე იგი ლექსიკონში ასეთი ტერმინი მოკიდებული სიტყვა. არასდროს მის ლექსიკონში მოკიდებულ სიტყვას ან ხურმოყულს ან თავისუფლად დასაზრებულ სიტყვას ესე წყალებში ვერ ნახავთ. ყველა სიტყვა არის მიზანი მართულად, ესე იგი არსებული და არსებულის განმარტება. ან კიდევ მოძიებული და მოძიებულის განმარტება. ან კიდევ ფუძიდან ამოღებული და იმ ფუძიდან ამოღებულის განმარტება. ეს არის მისი მეცნიერულ-ლექსიკოგრაფიული მიდგომა. ამიტომ მე მინდა მას ამიტომაც უდიდესი მადლობა გადაუხადო მას, გადაუხადო მის ქალიშვილებს, მის წყინვალე ოჯახს, რომელმაც ყველაფერი გააკეთეს, რომ ეს საოცარი ლექსიკონი შემდგარიყოს. ის საოცარი დეტალია კიდევ რომ პარლამენტში ყოფნის დროს ჩემი მუშაობის დროს გამოიცა, რადგან ეს საოცარი წიგნი და ერთი წიგნი ჩამივარდა ხელში ახლა როგორ ძალიან წერილი გამოვიდა და ერთხელ დამჩაღია რადგან კაბინეტი და ეს არეულობი პერიოდია რაღაცები და ქუჩაში გავარდი გარეთ და მოვედი და ესე იგი წიგნები არეულია, მაგრამ დავაკვირდი მე ყველა მახსოვს ძალიან მახსოვდება მაგ კარგი მახსოვდება დიდებაობას და არც ერთი არა და ეს ლექსიკონი არ არის. და გავიდა 3 წელიწადი და მე ახლა ხმამაღლა ამბობ რომ გამიკვირდა აი მიუხედავად იმისა ჩემი ოპონენტია და მაინც უნდა თქვა რომ დარჩიაშვილო მომწერა წერილი ლაშიკო წინს ნუ ეძებ მე წავიღე ჭირდებოდა და გამიხაოცებული დავჭი რომ მაინც და მაინც იმდენი წიგნი მქონდა ეგ საოცარი წიგნი მქონდა და მაინც და მაინც ეს წიგნი აიღო გამოიღო ეს წიგნი და ეს წიგნი წაიღო. იმიტომ რომ მართლაც ეს ყველა მიცოდა და დღესაც იცის სახა წიგნიერმა საზოგადოება რომ თუ რამე სიტყვა აი კეთილგულოვნად დაგჭირდა ყოველგვარი მატრაბაზობისა, წყალები და ყოველგვარი რაღაც მოგონებების და მონაგონების გარეშე იმას უცხოდ იპოვი ჩემს და ჩვენს ალიოს, ბატონი ალიოს წიგნში. ერთი საინტერესო ის არის კიდევ რომ ლაშა გახარია საკაი დაუმთავრებელი ლექსი და ერთხელ კითხეს მას და ის ლექსი ასეთი ის არის და ხო და ის არის მინდა მოეფერო ჩემს ალიოს და წაუღო ერთი ბოთლი ღვინო და ხო ალიო მირცხვა ეგონა თუმცა და მე სახა თავიდან ვერ მოისავე და ხადაშოლის ის აღკომში მუშაობდა და მე რამე ის ხო არ იყო თვითონ ხუმრობა ან რაღაცა კალამური ხო არ იყო მე და მე ინტერვიუში ჩვენს ლიასთან მაშინ აქ დათქვამი რომ მე ალიო ხობალიას ვეფერებოდი თორემ ალიო მირცხვა შუახშულო ყოველდღურად უარია ხო და მე მინდა რომ ასეთი იყო ის ყველასთვის ასეთი და სხვადასხვა დღეს მისი საღამო გააკეთეს და დავრელი კიდე უთხარი რომ იცება ერთი დღე ისე გავაკეთოთ რომ გადავდოთ მეთქი რა ქვიან ლაშა საღამო თბილისში საღამოა დღე იქაც საღამოა მაშინ ორივე ცხოვრებები არიან და მე არ გავაკეთებ მეთქი მაგრამ მე უფლება არ მქონდა რომ ახალ ყოფილიყავი მიუხედავად რომ ჩემი მეგობარი იყო მაგრამ ჩემი მასწავლებელი იყო ალიო ხობალია და მე არ შემეღეს ეს არ შეიძლებოდა არასორი იქნებოდა ჩემი საქციელი და ამიტომ ესე უბრალოდ კიდე მინდა ერთი რა ეს შეგიძლია ისიც რა იმდენი ხანი ვისაუბრო ბატონ ალიოზე მის კეთილგულოვნებაზე და სხვათა შორის აქ ჩემს იმას რა ქვია არ ვიცი რატომ ხაზია და იცით კარგად ისის ეს ხარე და ძალიან კარგად იცდობს აი ამ მიმართულებას მის ამ მიმართულებას და ჩემი რა ქვია ზურიკო და არ ვთქვა მის პუბლიცისტიკაზე არაფერი მის ეროვნულ სულოვნებაზე და მის ამ კუთხით რა ქვია მოღვაწეობაზე არაფერი სხვათა შორის ის თვალ დასარჩენი ეროვნული მოღვაწე იყო თავისი ოჯახი თავისი ქალიშვილები თავისი მთელი მიმართულებით მე მაშინ მუშაობდი გაზეთ აღდგომაში თბილისში აღდგომის პერიოდია და მუშაობ და მახსოვს მისი პატარა წერილი ეს ჩემი გონებიდან არ ამოვა არასდროს მისი პატარა წერილი რამ დაღუპა საქართველოს და იმ დროს აი ასე ხმამაღობით ასე გამოწვილვით ასე რაღაცნაირად ასე გამბედაობით ამის თქმა არ იყო ადვილი საქმე
ეს შეეძლო მხოლოდ ასე ადამიანს, კაცს, რომელიც გადაგებული იყო თავის ქვეყანაზე, გადაგებული იყო თავის კუთხეზე, გადაგებული იყო თავის სიტყვიერებაზე და მართალ საქმეზე. ეს იყო ალი ქობალია. ალი ქობალია ის კაცი იყო, რომელსაც არაფრის ეშინოდა. თან სხვადასხვა ძალიან სხვანაირად მეგრულად ლამაზი კაცი იყო. და ძალიან ფიორია ჯგვაკოჩი. და ყველა ხო ისწავლით და უბედესობა. ხო და მე ასეთი მომხერებელი, ასე ტკბილად ხმოვანი, ასეთი უნდა ყოფილიყო მეგრელი, იმიტომ რომ მის მეგრულ სიმღერას უნდა გავდეს. მამაკეთ აბუ მარგაის, კიჟინო, მუსიკიჟინო ბოჭ, ხორონსგუდა, მუსიკურკი და სასტავის. აი ასეთი იყო, რა ქვია, ალი ქობალია, ის გავდა რაღაცნაირად იმ მეგრულ სიმღერას გავდა, მეგრულ სულთმას გავდა, საოცარი კაცი იყო. მე მინდა მოვიფერო მის სულს კიდევ ერთხელ და მადლობა გადავუხადოთ ჩემს დიდ მეგობარს, ჩემს საყვარ ადამიანს, ჩემს მას, ასევე ჩემს მართლა ზურიკოს, რომ არ ავიწყება მას, ჩამყუდრებულია და რა ვიცი, საოცარი კაცი არის. ის პატრონობს დღეს ამ სივრცეს, მართლა პატრონობს ამ პანთეონს და მართლახელი მოუმართოს. ასევე მინდა აი ამ საოცარ ალაყს და აბელ ალანდიას გადავუხადოთ დიდი მადლობა იმისათვის, რომ სულ აქვს საშუალება გვაქვს, რომ მართლაც ფართოდ ყოველთვის ასე ლამაზ საზოგადოებასთან ერთად მოვეფეროთ იმ ადამიანებს, რომლებიც ღირს არიან ამ მოფერებისა და ამ სიყვარულისა. და კიდევ ერთხელ რაღაცა რომ რაც ყველაზე მეტად უხდებოდა ალიო ქობალიას. ალიო ქობალიას უხდებოდა ადამიანების სიყვარული. არიან ადამიანები, როცა იწიგებარება, მას უყვარვარ თუ არ უყვარვარ. ოჩვენებითობა ხო არ არის, რაღაცა ხო არის და როცა იშვიათობა ადამიანები, მე ხო აკვირდები ამ ბოლოს დროს რაღაცნაირად და წუნდები. ადამიანს უხდებოდეს უნდა ადამიანის სიყვარული და წამითაც არ უნდა შეგეპაროს ეჭვი რომ რამე სხვა თამაშობს, რაღაცა ხო არის. ეს ცხოვრება მოიტანა, ეს საწუხლო მომენტია, როცა ამას ვფიქრობ, მაგრამ ცხოვრება მოიტანა ეს. ალიო ქობალია იყო ის კაცი, რომელსაც უხდებოდა სიარულიც, რომელსაც უხდებოდა ხელით ჩამორთმევას, ამბორყოფა უხდებოდა თვალებში შემოხედვას, უხდებოდა მასპინძლობას, უხდებოდა სტუმრობას, საოცრად სავსე კაცი იყო. მე მინდა მის სულს მოვეფერო და თქვა რომ ჩვენ მართლა ძალიან დიდი ადამიანი დავკარგეთ რა 90 წელი ცოცხალი ყოფილიყო რა მოხდებოდა. იქნებოდა ერთი საოცარი კაცი დაждდებოდა ჩვენ შორის გაიგიმებდა თავისი საოცარი ღიმილით, თავის რაღაცნაირი ღიმილი ჰქონდა გაიგიმებდა და ამ თავის საოცარ ლექსებს თუ წაიკითხავდა. მე მინდა ქედი მოვიხარო მის სულის წინაშე. ჩემი თავი მის სულს შემოევა. Ის ინოდგუნ შხამუთარე ნამჩინეშო ნამთქორდასე
უასკანის ზისხირილე სიქოიჩკდო ქორშუდას ათაბალის ქიგროფობა ერთე ჩქონიშ მოფედას მითინგს ოჭიშკამცინოდა არძაჯგიროოფედას აბუთანას ქიგოჯინე დურ მობა დოვერას ინორობას ქინოხვი სკონდა ჭიმას მობედას გუშა გეგდიბნიარ ოკომ შაში ქობერდას ჩხომებს ქიმიბდიარვა ორქოს მუთაოფედას სერით სხვა სუქიმ ბაჩქერე ნიარეფიშ მოფენდას მუთ რესების კუჭამუ ხვალეჩკი მოოფედას გურის ჯერს კუმბოჭეტა ჩიოლამურ დომონგერას ნიშის დომც დღასვამზად მასაფების მოვედას სხვას მიხონდა სხვას მიხონდა მიყვებუქ ფაფალას იმეთ ეხირ გვარგვალას მაკარიში მაფალაგა გვალო წირხოვენ გმართას გოთეშყვანას ვესუღან მიქა უჩას თოლურზა თუთა ლეტა გევნუგა ფსოუჩირთი მორჩინას სხვას მიხონდა სხვას მითას ენა ვანტუ შვამითას მაფაჩხომიშ კინდირებს მიკოპერთილ კიდირს მაჩუ Antoni Alios მეგობას პოეტს რომლის მოძრაობის მასაჩინო მოღვაწეს ბატონ ედემ ფერკიძეს ხო ბატონ მის მისდოთ პაგუპნოა და კარჟოს ვანო ხოჯად ამ სიბერეშუგა სიტყვი აღწერდა ორი სერგეტი თერაპი დაგვიანების სერგეტი პროდუს და იმ არუინების ვარა შემიძლია რამდენიმე სიტყვა რო არგეშა უპირველად იმისა რომ გამეხაშება ალი რუკობალია ითქვა შესანიშნავი გააკეთა მოხდება ძალიან აკადემიურ და ძალიან საერთოდ ლაშამაჩენიოსო და შემოქმედები იმის ბევრი რაფერს ვერ მოგვიერთებს იმიტომ რომ კარგად ისაუბრებს მაგრამ მე მინდა აი უთხი წარმოგიდგენო რა რუკობალია რასაც მე გავიცანი და რასაც დღესაც და ყოველთვის საყვარელი პიროვნება რო იქნება მაგრამ რა არის ადამიანები არიან ადამიანები ბევრი ვარ გავალდო პირდაპირ დავიწყო ყოველგვარი შეგა არიან ადამიანები განაყოფლების რა თქმა უნდა მაგრამ რომელთა წასვლას რაც დრო გავა მით უფრო განვისით არის რომ კი წავა ადამიანი კი გიყვარს მაგრამ დროთა განმავლობაში იმედა დაარქივა თანდათან დრო მართლა კურნავს რაღაცებს მაგრამ არის ესეთი პიროვნებები რომელსაც მე ასე ვარ უცვლად გეუბნები იმიტომ რომ არის უძველესობა მართლა გეუბნები რომ სულ რამდენიმე 3-4 პიროვნება ყავს ასეთი რაც უფრო დროა გადის მით უფრო ხივა და მით უფრო ხნობს ამ ადამიანს ასე ბატონი ალიოკობალია იმიტომ რომ როდესაც ყოველთვის როცა ვიხსენებ მართალ შეხვედრას რა თქმა უნდა თქვენ მაგრამ სულ უკეთესი ვხდები რაღაცა უფრო მეტი იმედით ვარ რაღაცა საოცარი სიტყვა და სიყვარული პირადად ჩემთვისაც არის აი ეს არის ერთეული შევიგებ და ერთადერთი ასე იყო ბატონი ალიოკობალია რასაც მინდა რომ ხალხი გავუსვა თავიდან ახლა კადრა არის ამასაც მინდა რომ არის შემთხვევებსაც ადამიანს რო გავაყოლე ასე რო შეგიყვარდეს წლებია საჭირო რა მაგრამ ბატონი ალიოსთან ეს საჭირო არის იმიტომ რომ ჩვენი ურთიერთობა ჩვენი მეგობრობა დაიწყო ნუკლეარ ისა რომ ასაკით ცოტა უმცროსი ვიყავი დაიწყო იმის მერე რა მოხდა აფხაზეთის ტრაგედია რო დაჭირა და იმის შემდეგ გავიცანი მე ბატონი ალიოკობალია ამიტომ და ცოტა გადავხვე სხვა ამიტომ ერთ ორჯერ